მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გადავიღებ დაპირებულ ლაშქრობას, ოღონდ იქნება განსხვავებული. მე და თორნიკეს გვექნება ერთნაირი ნივთები, ოღონდ ცოტა შეზღუდული აღჭურვილობით რა. რაც საკმაოდ რთული იქნება ზამთარში. შეიძლება მაგალითად, კოცონიც დაფიქრებულად უნდა ავანთოთ, არაფერი არ უნდა ანებე პუსკა. არაფერი არ უნდა გაგვიჭირდეს, არ უნდა შეგვეშალოს. თითო გვაქვს რა პარაფინის ბამბები, შეიძლება გაგვიჭირდეს, მაგრამ მაინც უნდა ავანთოთ. თუ არ ავანთეთ, არ ვიცი რა მოხდება. უნდა ავანთოთ რა ყველა ვარიანტში, დაფიქრებულად უნდა ავანთოთ. კიდევ დღეს უნდა ხახვი გვაქვს სისალი და მაგას გავიყოფთ და მხოლოდ დანა ხახვი, წყალიც არა გვაქვს რა. მოკლედ, მე და თორნიკე ვიქნებით მოშორებით, ისე რომ არ ავჩანდეთ რა. ქოხიც უნდა ავაშენოთ. ქოხი უნდა ავაშენოთ, მერე დაწერეთ კომენტარებში ვისი იქნება და ეხლა შეგახსენებთ რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი და ლაიქეთ ვიდეო. თორნიკეს არქის ლინკი იქნება აღწერაში, როგორც ყოველთვის. მეც ისა მაქვს ახლა, მეც ვიღებ ახლა რა. ესეც იღებს ორივეს და ჩემი გადარჩენისა იქნება ჩემ არხზე და ჩემი გადარჩენა იქნება ჩემ არხზე. ხო, კი ბატონო თორნიკე. კარგი, ეხლა გავიყოფთ ნივთებს და წავალთ, გავეშურებით სალებს. ეხლა გამოვაშურეთ იქიდან, გავიყავით ყველაფერი. წამოიგრე. და ეხლა ვეძებთ ადგილს, სადაც გავჭირდებით და იქიდან უკვე გავაშურებით რამე ადგილი რომ მოვძებნოთ. არ უნდა ჩანდეთ ერთმანეთის ვიდეოებში. რავი, კარგი ადგილებია სიმართლე გითხრათ. ესე ჩემი ძაღლი პუსკა, რომელიც თან მოყვება. და ეხლა ვეძებთ ადგილს, რავი, აქეთკენ თანდასავი უყურებით და სავარაუდოდ აქ სადღაც გავჭირდებით. და უკვე მერე საითკენაც მოგოწონება ადგილი იქითკენ გავაშურებით. თან გზა და ესეთი ნაკვალებით შეგხვდა. მოკლედ გავაშურე, თორნიკე იქ არჩება, კარგ ადგილს აკურებს სადმე. და მე სავარაუდოდ აქ უნდა ჩავიდე და სადმე დავბანაკდე რა. ცოტა იქითკენაც გავული. აი ხედავ, მივხედავ. აქეთ რაღაც ნაკვალებია ვიღაცის. რავი, ეგრე. აქ თორნიკეა. და იქითკენ აქ სადმე დავბანაკდები. თან მინდა კარგი ადგილი ვიპოვო, რომ ქოხიც ძალიან კარგი გამოვიდეს. თან ჩემი პუსკაც აქ იქნება. რაღაცებს დაეძებს და რავი, ნახოთ რამე კარგი ადგილი დავიპოვეთ. ჩამოვედი აქ, ცოტა გამიჭირდა, იმიტომ რომ სრიალებს ძალიან და ხა ეგრე წავალ. თორნიკე იქკენა. მოდი, აბა გავუყვეთ გზას სადმე. მედი რამე კარგ ადგილს მივაწყდები, რომ ქოხის კარგი გამოვიდეს. აი ესეც შეიძლება. პუსკა ჩამოდი, მოდი. მოდი ჩემი საყვარელი. ჯერჯერობით რა ვერაფერი ადგილი ვიყავე, რომ მან ქოხი ავაშენო, რამე რო გავაკეთო. აქაც აქ არ გამოვა საერთოდ. აი პატარა ქოხიც რო ავაშენო, ისიც ძალიან კარგი იქნება რა. ნახულობ. ჯერჯერობით არაფერი არა. აბა იქ ავიდე. ოპა, აი კარგი ადგილებია. აი ძალიან ბევრი ხეებია და ვფიქრობ კარგი გამოვა. ბოთ ჯერ ვიპოვოთ რამე ადგილი. სამი ხე რო იყოს ერთად რა. პუსკა მოდი. სამი ხე რო იყოს ერთად. აი ქოხი გამოვა. აი ეს ადგილი. აი ჯოხჩავდებ. აქეთაც მე ამოვაწყობ და რამე კარგ ქოხს გავაკეთებ. მოკლედ აი დავბანაკდები და ეხლა ჩემი ფეხსაცმელები დავტკეპნი, რომ იმ ხელათოვლია რომ არ დამედგენეს. თორში ლაშქრობა ძალიან მაგარია. პუსკაც აქ არის. თან ეს რომ ყავს უფრო არ მეშინია. მართალია პატარა, მაგრამ ძალიან გამბედავია ის. ჩემი პუსკა. ხა დავტკეპნი ამას. პუსკა თან გაერთობა.
აუ, პატარა ქოხი გამოვა რა და იქ წინსადმე დავანთებ ცეცხლს. ეხლა პირველ რიგში რაც უნდა გავაკეთო, აუცილებლად ცეცხლი უნდა დავანთო. ცოტა ქოხის აშენება გამიჭირდება, რადგან თან ცეცხლს უნდა მიხედო, თან უნდა აშენო. ძალიან რთულია რა. ეგ ადგილზე კიდე მიუტკებნი აქეთ-იქით, რომ კარგი გამოვიდეს რა. აი ეგრე მთლიანზე მოვუტკებნი, აი ეგ ავაშენებ ქოხს და აქეთ ცეცხლი მექნება რა. ძალიან ახლოსაც არ მინდა ცეცხლი, რომ ან დიდი უნდა ავანთო რა, რომ არ გავიყინო და შედარებით მტაცებლებიც თუ იქნებიან არ მოვიდნენ. რო გავანთებ ცეცხლს, აი ამ ადგილას და იქ ქოხი იქნება და ეხლა აი პარაფინით რაც გავიყავით, ძალიან ცოტა რაღაცეები გვაქვს. აი აქ 100 სანტიმეტრია და რაღაცეები. და ეხლა წავალ შეშაზე ბევრს მოვიპოვებ, მერე დავანთებ და მიუკეთებ ბევრს და წავალ რომ მასალები მოვიმარაგო. აქ საკმაოდ ბევრი გამხმარი ხია. აი ეგ დავუყრი ყველაფერს. მერე ავანთებ. იქიდანაც თორნიკე რო ეხავს დიჩესებს. მოთ აქედან ვერ ავხედავ, ხეები მეფარება და რაღაცები და დაბოლოვა ჩამოს. განები თავი. კარგი, აჰა, წაიღე. გაიცი. არა იღო, განები თავი. მედია დღეს არ დამტანჯავს. აჰა, აიღო და წაიღე. მერე წაიღებ სადღაც მოვა და ისე აიღებს. დააგდო და ღეჭავს. განები თავი, ვა. ვერამდენ აიღო, აჰა. აი ეს პატარა. წაიღე. ეს კარგი შეშაა რა, მაგარი გამხმარია და მას იგივე უცბად წაეგირება, რომ არ ვიცი. თოკო სპეცია იმის ცეცხლის ანთებაში. მე ახლა იგეთი ის ცარავა რომ კარგად ავანთ, მაგრამ ნახოთ თავი რა გამია. და ხო, სულ მოვიწევდა გილოც აქვს დედების დღის 3 მარტია. მაგრამ შეიძლება ახლა 4 მარტს ნახულობთ ამ ვიდეოს. დაედიტებას დიდი ხანი უნდა. და ვაპირებ რომ უფრო მაგარი ედიტი გავუკეთო ჩემ ვიდეოებს. და ხო, ჩემს სახზე ახალი ვიდეოც დაიდო. სარბენად ვიყავით წმინდა გიორგამდე და გადადით ძალიან საინტერესო ამბავი შეგვიქვა. თორნიკესაც უდევს, იქაც გადადით, ორი ხარხი გამოიწერეთ თორნიკესით და მინდა რომ მალევე ავიდე 100 გამომწერზე. თორნიკე უკვე 100 და მეც ჩემი სულიც არის რომ 100-ს ავწდე და უფრო მეტი გამომწერით ვწყავდეს. თან გაზაფხულიც დაიწყო და თოვლი რო აშრება, კიდე ბევრ ჩელენჯებს გადავიღებ. ის ადამიანი რო არა, ეს ვიდეო არ იქნებოდა, ეს არის ერთ-ერთმა გამომწერმა დამიწერა რომ გთხოვ გადაიღე ვიდეო, მანდვეც გამოჩნდება ვინ იყო. განები დიცნუ იღებ. გამოჩნდება რომ დამიწერა რომ გადაიღე გთხოვ გადაიღე ლაშქრობაო და კვირდები ბევრი გამომწერი მოგერისო და მე რა თქმა უნდა გამომწერები არ მაწყენს და აუცილებლად ვიღებ ამ ვიდეოს. ეხლა თქვენ რო სიამოვნებას იღებთ ამ ვიდეოთი, ეს იმის დამსახურება იმ გამომწერის, რომელიც ესეთი კომენტარი დაგვიწერა. და მიყვარს ადამიანები რომ კომენტარს მიწერენ და მეც რა თქმა უნდა პასუხს აუცილებლად გავცემ. ძალიან ბევრს უყვარს ტყეში გადარჩენის ვიდეოები. ძალიან ბევრი იუთუბერი ვიცი, ახლა არ არის საჭირო დავასახელო. ბევრმა იცით. ძალიან ბევრი იღებს შერეულ კონტენტს, ანუ ლაშქრობებსაც იღებენ ხოლმე რა და მეც იგივეს ვაპირებ.
შერეული კონტენტი, ფეხბურთზე იქნება რაღაცეები, დაგემოვნებაზე იქნება, ლაშქრობებით, ზაობებით და მრავალ რაღაცას ვაპირებ რა და და თორნიკემ გადავწყვიტეთ რომ გადავიღოთ ვიდეო აი წვენების დაგემოვნებაზე რა. ჯერ არ იქნება, ეხლა თოვლიც აიღოს, თოვლს რო აიღებს, გადავიღებთ მაგ გრანდიოზულ ვიდეოს. მანამდე სხვადასხვა ვიდეოებს გადავიღებ, რაც დიდი ვიდეოებიც მინდა ეხლა მოვაყენო რა. შიშად მოვიტანე, ცოტაც დარჩა იქ, ამას წამოვიღებ. აი ხა განახებთ რა მაქვს, უბრალოდ სასანთებად. ეს რა გაუსო და კიდე ასანთისთვის ასანთებად, აი ეს პარაფინი და ეს ასანთის ღერები რა, რომელთაც ნაო, აი დავდგებ. ყველაზე კარგი იქნება, რომ დაბლა დავფინო ჯერ. აი ეს აი ეგრე შეშები რა. ნუ უფრო მარტივად დაინტოს. აი ესე დავფინავ და მე თან თოვლით დადნე. რანაც ახლოს არ უნდა რომ ეგრე ჩაულებრივად დააწყო. ძალიან კარგი იქნება და უფრო გამარტივდება. ხო! არაფერს ცეცხლს ვანთებ. აი თოკოც გამომხმაურა. ყმუილის ხომ ესმის. ზონა ცეცხლი. კიდან მესმის ყმუილის ხმა. აიგე. აი ესეთი ხმა ისმის. თავიდან ამ კაცატკუჩი მეგონა რომ რაღაც ხმა მომესმა. არა, ასე არ ყოფილა. პარაფინი ჯერ ნახევრი თავსდი. ეს გვერდზე ახლა ხეხა. ძალიან წვრილები რომლებიც არის, აი ესეთები. ესენი ჭირდება ასანთებად. ერთეთნაირად ეს დავაწყობ. თორნიკე ესიანთებს ხოლმე და მეც მაგნეტურით ავანთებ. მოკლედ თუ სალაშქროთ მიდიხართ, ძაღლი უნდა იყოს გაწვრთნილი. ეს გაწვრთნილი არა, მაგრამ მაგრად მიჯერეს, აი შორს საერთოდ არ მიდის, იცის უკვე. პატრონთან რო უნდა იყოს და არსად არ უნდა წავიდეს შორს. აი იქვე გარშემო ტრიალებს, მე ცეცხლს რო ვანთებ, აი იქ იქნება რას, იმიტომ რომ სითბოში ჯდომა ჩემ პუსკას ძალიან უყვარს. ისე არ მეგონა თუ ესე მარტივია. ხო! ხო, ავანთე! ამებს შევინახავ. ყოველი შემთხვევაში. ზევით, თოვლები არ არის შეჩენილი. კარგი ადგილი ამის რჩევია. ცოტა ცუდი ბედი მაქვს მაგაში. აი მესაც შევინახო. ძალიან მარტივად აინთო. რა არის პუსკა, აი ცეცხლი. ვინც არის წინა არხი რომ მქონდა 1200 subscriber-ი მყავდა, ანუ გამომწერი და სამწუხაროდ ვიღაცამ დაგვიჰაკა რა. ერთმა პერსონაჟმა, ერთმა ადამიანმა ორივეს მოკლედ ესე იყო რა. დილით რო გავიღვიძე, მე მინდოდა მენახა რამდენი გამომწერი მყავდა. და რო შევედი,
მიჩვენებდა კლიტეს და გასაღებს. არ ვიცი რას ნიშნავდა თავიდან. ბევრი ვეცადე და საბოლოო ჯამში უშედეგოდ დავამთავრე რა ეს. მენახა რა მოხდა. ძალიან ისა მეწყინა რა თორნიკესაც იგივე მოვიდა. ზემაც გამოანათა ძალიან კარგია შეუკეთე უკვე ფიჩხები ეხლა დავიწყე უკვე თურქის შენება აი მას შეშად გამოვიყენებ ესე მეორეც ამაქვს და ამასაც პატარა ზვავისავით თოლი ჩამოწვით. ამას შუაზე გავუყო. ეგრე ჩავსვი. ცა. ძალიან მაგარი გამოდის. აი შევარჩიე, წეღანი მოხშეხა. ვიღებდი შეშებს. აი აქ. აი შეხვდა. აი ქედა. აი კრამის მოვიდა. ამ კარგი მასალაა და აი ესენიც არის ამას შეშად გამოვიყენებ. მოვაწოლებდი დაიმტრა და ეს პატარა ნაწილები რაც არის არ მიყვარს ესეთი ეკლების ფიჩი მერჭობა ხოლმე და აი ხლაც შემერჭვა. ახლა მე ვსავიხებ. ისი არ მეგონა რა, ესე მარტივი თუ იქნებოდა გადარჩენა განსაკუთრებით ზამთარში. თოვლი ჩაძნა და ქვეშა ანთია წეცი რა. კიდე მოვძებნი მასალებს. მოკლედ აქ იყო ერთი მასალა, რომელსაც შუაზე გავყოფ და ორი მასალა მექნება რა და ეხლა აქ მხოლოდ ეგ იყო და ეხლა გავივლი იქით ხარეს. რომ იქაც მოვძებნო. ცეცხლი ასე გამოიყურება ახლიდან რომ განახოთ ჩადნა თანერნელა ვამატებ ეს ერთი მასალა რო იყო აი მის შუაზე გადატეხვა მინდა სამი მასალა გამოდიოდა აი ერთი ჩავსვი უკვე და სამწუხაროდ ვერ ავტეხავ არა მაქვს არც ნაჯახი არც ხერხი ცოტაც ჩავუტრო მე გადავტეხო ძალიან მიჭის რა არ ტყდება და ამას რავი აი აქ დაუდებ უბრალოდ რავი იყოს რა ეგრე ეხლა მივდივარ კიდე სადებ აი ესეც ვიპოვე ამასაც ჩავსვავ ძალიან მაგარი ადგილი ავირჩიე ჩაჯდა ეხლა აი უსკასაიტკენაც არის იქით ხარეს მივდივარ აი ეგ სადმე რომ ვიპოვო მასალები აი ესეც გამოდგება უბრალოდ ხმელია თუ არა ჯერ უნდა გავარკვიოთ აუ უსკა ძალიან მაგარია. გადავტეხო როგორღაც. აი უკვე გადავტეხე და ახლა დანარჩენსაც მოვტეხავ. მოვტეხე საკმაოდ კარგი მასალაა. ამას დავიღებ და მე აი მასაც აი ესეც კარგი მასალაა. აქაც მოკლედ აქ ბევრი მასალებია და ყველას ერთად წავიღებ.
საბოლოო ჯამში 4 მასალა გამოვიდა, ეს ერთი, მეორე, ეს მესამე და ესეც მეოთხე. და ეხლა ჩავსო. აქ. ჯერჯერობით აი ესეა რა, საკმაოდ ლამაზდარი მინდა გითხრათ და ესე გამოიყურება ცეცხლი. აი რა ხორია. ამას კიდე ავაწყობ ეხლა. უფრო მეტი უნდა ვაშენო. რაც ამ დროში გავაკეთე ძალიან ცოტაა რა და ეხლა უნდა ვეცადო, რაც შეიძლება სწრაფად და მაგარი ავაშენო და მე იქ თოვლებს და რაღაცებს დავუყრი. ანუ კედლებს პატარაზე თორსაც მივახმარებ, რომ უკეთესი იყოს რა. აგრეთ ეხლა ვიყრებ თოქის უფრო გაუმჯობესებას. და არ მაინტერესებს თორნიკეს როგორ აქვს თავისი ქოქი გაკეთებული. ეს ბოლო შეშა იყო, რაც კი მქონდა. ეხლა კიდე დამჭირდება რა შეშა. და მოკლედ ახლა ხახვა შევაბუდ. ჯიბეში ისდევს ხახვა. თან პატარა ხახვა წამოვიდა. აი სულ პატარა ერთი ცალი ხახვა გვაქვს და მართალია პატარა, მაგრამ ბევრ ენერგიას მოგცემს. მოკლედ აი აქ არის მასალაც და შეშაც რა. ეს წვრილებიც გამომადგება. და სქელებიც. სქელები არა აქვს ამას. დამწუხაროთ. ეს შეშა. დავაგდო. მაგრამ არის რა საკმაოდ ბევრი. სულ პირველი რომელიც ავიღე მაგას, ერთი მასალა იქნება და დარჩენი შეშა. აბა ერთი თოკოს გავძახო. თოკო! რა შვები აბა? მეც. თოკოც გამოგვეხმაურა ვაკეთებო. ხოხსა იგულისმა. ხოხსა კეთებს ახლა. ჩვენ რა თქმა უნდა დაწყებული გვაქვს. ვასწრებთ. აი კიდე შეშა. უსკაც აქვე არის. აი კადრში არა ჩას. დავი აქ სადმე იქნება. ჩასული. აი დაბლა ჩავახონე საიდანაც ამოვედი და მან რაღაცებს ეძებ. ეს მასალა და აქ დაბლარაც დავყარე შეშა. ესეც ერთი მასალა რომელიც ახლა მოვიპოვე. თონიკე მითხრა რომ შენი ძაღლი აქეთ არისო იყოს გასო. ხანიკით იყოს ხანაკეს რა. მარტო ჩემთან ხო არ იქნება. და ხეთ დიდი ჭკვა აქ. ესეც აქვს. ძალიან ბევრი შეშა აქვს ამას. ამ შეშაც ავიღებ რა თქმა უნდა. თანდათან დავამტრო. აქვე დავახარისხებ შეშასა და მასალებს და მერე წავიღებ. ერთი მასალა გვაქვს. ამას გვიდი. აჰა. ესეც კიდე შეშა. ესეც ჩვენი მეორე მასალა. ამას გადავუტეხავ. ისე საკმაოდ კარგი და დიდი ვიდეო გამოდის ჩემი აზრით.
და თუ კაი ვიდეოა თქვენმა გამოიწერეთ და ლაიქოთ ვიდეო და შეგახსენებთ რომ თორნიკეს არხიც გამოიწერეთ და მისი არხის ლინკი იქნება აღწერაში. ესეც შეშა რომელიც აქ დავაგროვებ და აქეთკენ არის ორი მასალა რა მეტი მასალა აქ უკვე აღარ არის რომ მოვიპოვო და კიდე გადავენაცვლები სხვა ადგილას. უბრალოდ მეგობრებო, იმდენი მოვაგროვე, რომ ერთი 10 მასალაზე მეტი არის რა. ეხლა ავაშენებ. გავაგზელებ ისევ. მოკლედ ჯობია ჯერ სქელები და წვლილები დავახარისხო, რომ როგორც ვთქვით, აქეთკენ სქელები უნდა, იმიტომ რომ ძალიან დაბალია რა. ყველაზე სქელები რაც არის ავარჩევ. ეს ორი. დავდოთ. ესე. წვრილი აქეთ. ნახოთ როგორი აქტივობა იქნება ამ ვიდეოზე. ცოტა ხანში უკვე ჭერსაც გავაკეთებ. წინა ვიდეოები არ გინახიათ, რომელიც გადავიღე, აუცილებლად თხოვნა მექნება რომ გადახვიდეთ და გამოიწერეთ. თხოვნაა რომ გადახვიდეთ და ნახოთ სხვა ვიდეოებიც. ამასაც აქეთ თავდოთ. რომ მშვენიერია. კიდე დაახლოებით აი ხელამდე ავამაღლებ და მე ჭერს გადმოვახურებ. ძალიან მარტივი იქნება. აი, სულ აემხელა რა. აი. მაგრამ მაგარი სუნდა უკვე. ძალიან მომშვიდა. ძალიან რა შია. რავი მედია მეყოფა. ძალიან არ დაიწვა. არა არ დამწვა. გვერდებზე მოვაძრობ რაც ნახშირის გამხმარია. გემრიელია. ეს კიდე ორი ცალი. ბოლში ვარჯობ და ესე რა, კარგია. მოკლედ ასე ახლო და რომ განახოთ ესეთი ცეცხლის გამოგვიდა, ეხლა მაღლა ადის. იქითკენაც ძალიანაც არ მიდის რა. და ვაპირებ რომ კიდე დავამატო რა, თუ იქითკენ შეშა იქნება. ერთი ნახოთ. ამე კარგი თუ იქნება. ხოსასაშენებლად. აი. ნახე რა თოლია ნახე. აი ეს. ძალიან კაია. ერთია ესა. აი, ავიღე. ერთხელითაც ჩვეულებრივ წავიღე.
აქაც რამდენი მასალაა. აი. აი ეს. ვაჭი აქედან მოვიხოთ. აქედანაც ძალიან ბევრი გამოვა რა. გამომადგება. ესენი აქ იყოს და ეხლა კიდე გავივლი რომ ეხლა რამოდენიმეს კიდე მოვძებნი რამოდენიმეს და მე ერთიანად წავიღებ დავახარისხებ და გავაკეთებ. აი ესეც მაგალითად. კიდე მოვიმარაგე მასალები. დავთვალოთ 1 2 3 4 5 6. ნუ მასალა და აქეთ დანარჩენი შეშაა და რაც შეშაა ალბათ ან აქ დავყრი ან კიდევ კოთონის კედელს ცოტას მივამატებ რა. ეხლა ესენი რაც მოვიმარაგე ეს მთლიანი კედლისთვის და მე წავალ რომ მოვიმარაგო თავზე რომ გადავახურო რა. არის 4 მასალა ზუსტად. აი ის დოდე. ძალიან დაბალი აქ კიდე. ესეთი გამოვიდა რა. ხაჭერი უნდა გავაკეთო. ისე კარგი ისაა, ფართო. აი, კარგია რა. ჩამოჯდები, დაწვევი. აი, ჩაიკონტები ისე დაისვენი. რავი, ჩვენიერია. სანამ ჭერს გავაკეთებ. მანამდე აი ეს თოვლი რაც არის, აი, ვერდებში უნდა რა, აი. გავაკეთებ. ესე მივამაკრებ ქვეშ. და აი გამოვა და კედლებიც ჩავამატებ. აქეთ მხარესაც უნდა რა თქმა უნდა. რა აქეთ მხარეს უფრო მეტი უნდა. და ჯობია რომ ეხა ფიჩხებიც მოვიტანო და ისეთ შეურია. აი ეს ცოტა მოვიტანე, დავამტრო ხა. სულაც და აი ჩაუმატებ აი ეს. ჩაურჭობ და მე ზედ თავს მივადგებ. კარგი გამოვიდა და იქ სამხრიდანაც უნდა ესე თოვლები მივაწებო. თანსველი თოვლია და ადვილად ეკებინება, გაყინული არ არის.
ამდენი მასალა მაქვს. ეხლა ამებს წავიღებ ჩემ ქოხთან. მოვიტანე ყველა მასალა, რაც კი იყო. და ეხლა აი რაც არ დამჭირდება, აქ ჩავაწყობ. ეს საერთოდ აღარ დამჭირდება, ამას პირდაპირ აი ეს დავაგდებ. ცეცხლი აღარ დამჭირდება ეხლა. ხო, რამეტი აღარ არის. აი ეს არის. აჰა, შუაზე დავჭერჩოთ. აი გარი. და ამასაც ჩავ. არა, მეტი აღარ არასაჭირო ვფიქრობ, იმიტომ რომ იქ კარგად არ არის გამაგრებული აი ესენი. და შეიძლება გადავშვიდეს ესეც თუნდაც. და დავიწყოთ ახლა. უკვე დავიწყე თოვლების დამაგრება ჭერზე. აი დავასრულე. საბოლოო ჯამში ძალიან მაგარი გამოვიდა, აი ნახეთ შიგნიდან რა მაგარია. ძალიან მაგარი ქოხია და რავი. აი რავი, ძალიან მაგარი გამოვიდა რა, ხელებით ძალიან გამეყინა, თითები აი სულ ამიცივდა რა და ეხლა დაველოდები თორნიკე როდის მორჩება. როკო მოვიდე ჩემთან, ნახა ჩემი ქოხი. კარგი ქოხია. ეხლა მაგასთან მივიდივართ და ნახოთ ერთი როგორი ქოხი გააკეთეთ ჩვენმა თორნიკემ. ძალიან მომეწონა. აიო, ერთი ადამიანი თვითონ მონა კამფეტი. სნიკერსის კამფეტი. და კიდევ რა ვიცი, შეფასება აქედან დაუტერ მაგეს ქოხს. ნუ რაღაცა ისინი ნიუანსები შეიძლება ჰქონდეს, მაგრამ მაგებზე ხოლმე უნდა დავხსნათ. აბა, ავდივართ. ვა, თორნიკეს ქოხიც გამოჩნდა. შვენიერი ქოხია, ერთი ადამიანის თუბად. აი ეს ნაწილიღა ამოსავსები, მაგრამ ერთი დღისთვის ეს იდეალური ვარიანტია, თან დროც ბევრი არ აქვს. აი, რა შვენიერია. მოკლედ ჩვენი ვიდეო მორჩა. თორნიკეს ქოხი ძალიან მომეწონა. შემიც მომეწონა და ეხლა უკვე ეხლა არ ვიტყვით ავიბარგეთ, არაფერი არ აქვს, ნუ იაში. ხახვი ძალიან იგეთ ცოტა ვჭამი, ეხლა მაგრათან შეამაგრათან წყურია და ეხლა წავალთ რა. თქვენ რაღაც დაგჩენიათ, გამოიწეროთ არხი, დაალაიქოთ ვიდეო, დააკომენტაროთ რამე ჩელენჯები და ჩვენ აუცილებლად გადავიღებთ. აბა, კარგად.